ეს კუნთი არ მქონდა, ამაში მოხვდა, ფეხი დაცხრილული მაქვს, ამ ხელშიც ისინი. აქ მოხვდა 11 აგვისტოს 2008 წლის. ეს შეტაკება რა. ანუ ჩვენ მოვყევით ჩასაფრებაში. სისხლიც ძალიან ბევრი თუ მქონდა დაკარგული, ეს კუნთი ჩემით მოვიჭერი ხორცი. დილის 4 საათზე დავიწყე ხოხვა, 6 საათამდე რაღაცა აქ ხოხავდი რა. დავინახე რომ მოდიოდა ეს ახმეტა. მე ვთხარი გაჩედი გესვი თქვა, არ ვიცოდი ვინ იყო და მითხრა შენ გეძეფო და სიზმარში მეგონა თავი, მეთქი მოკვდი და ეტყვა მე. მიზა რომ გადმოვიყვანეთ ზოგზია კიდებული, აი ეგ წამოაწვილი და ტანსაცმელი დაუჭერი მაკრატლით, ესე ქონდა ხელები დაბინტული, დაუჭერი, ჩემი სპორტული შარვალი ჩავაცვი და მაშინ დაგვაჯდა ვერთფრენი, მე და ჩემი მეზობლის მეუღლე ვიყავით აქ. და პულიმიოტჩიკები მაღლიდან ისევე ვითამაშებდნენ. დაახლოებით 1-10 წუთი იყო გაჩერებული ვერტოლიოტი.